მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი ყოფები ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასე თემაზე. ბევრს აინტერესებს ეს სხვადასხვაგვარად. რას ფიქრობს თქვენთან შეხვედრაზე? აბა ნახოთ, რას ფიქრობს თქვენთან შეხვედრაზე? მისი ნაბიჯები, როდის გადმოდგავს ნაბიჯს, როდის რას იფიქრებს? არენატრებით, აბა ნახოთ ერთი რა პასუხები აქვს. ჯეინ ოსტინის ტაროს ამასთან დაკავშირებით. ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. ესე იგი, რას ფიქრობს თქვენთან შეხვედრასთან დაკავშირებით? აბა ვნახოთ, რას ფიქრობს პირველი ვარიანტისთვის. რას ფიქრობს? და აქ ქვემოთ განვალაგოთ უშო ზენტაროსგან არკანები. რა ენერგიები აკავშირებს თქვენთან, ან პირიქით, თქვენ რა ენერგიები გაქვთ? მოკლედ, რა ენერგიები მოძრაობს თქვენს ურთიერთობაში? რა ენერგეტიკა ტრიალებს? აბა ვნახოთ, რა ენერგიები გაკავშირებთ თუ გაშორებთ? აბა ვნახოთ. ესე იგი, რას ფიქრობს თქვენთან შეხვედრასთან დაკავშირებით? ჩაფიქრებული პიროვნება. ესე იგი, აქ არის ესეთი ინფორმაცია. აქ ჩანს ტუზის მონეტები. თითქოს რაღაც განახლება ჩანს, რაღაცა კარგი ურთიერთობა ჩანს, მაგრამ ხუთიანის ხმლებით ჩანს აქ ქალბატონის მხრიდან სავარაუდოდ. ნუ ეხლა თუ კაც მამაკაცი მიყურებს, საუბრობ ამ მამაკაცის პარტნიორ ქალბატონზე. გესმით? აბა ვნახოთ, ესე იგი, ეს ქალბატონი რაღაც თითქოს გამარჯვებული ამ ურთიერთობაში, მაგრამ როგორია, იცით, როგორი ტიპია ეს ქალბატონი, რომ აი რაღაცნაირად თითქოს გული მოიფხანა რაღაცნაირად ამ ურთიერთობით, აი რაღაცნაირად გაგამწარად წავიდა და არის გამარჯვებული. აი ეს ოთხიანის კვერთხები, ეს არის რაღაცა გამარჯვება. იცის მან ეს, რომ დროებითია ეს გამარჯვება. აბა ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს ეს მისი ფანდი, ასე ვთქვათ, ეს არის ფანდი ერთგვარი თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ გატარებული რაღაც ესეთი ფანდი, ხრიკი. აბა ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს თქვენთან მიმართებაში ეს ფანდი. ზედმეტი გამო მოსდის ამ პიროვნებას, ეს თამაში რაღაცა. აბა ვნახოთ ახლა რა ენერგიები ტრიალებს აქ. ოუ ოუ ოჰოჰოჰო. მე მგონი თქვენ ცხედავთ რა სიტუაციაც არის აქ. დაძაბულობა, დამუხტულობა, ძალიან ისეთი ნეგატიური ენერგიებით, აგრეთვე უკმაყოფილება, რომ ვერ აღწევს თავის ჩანაფიქრს, და ეს ერთგვარი სტრესია ორივესთვის. ორივე ის თავისებურად ნერვიულობს, თქვენ თქვენებურად ნერვიულობთ. გესმით? ის ვერ აღწევს თავის ფანდებს, ასე ვთქვა, თავის ხრიკებით ვერ იმარჯვებს ამ სიტუაციაში. ვერ იმარჯვებს. აბა ვნახოთ, ეხლა მე მაინტერესებს, რა იცით, რა მაინტერესებს შეხვედრის, საერთოდ შეხვედრის პერსპექტივა თუ არის. თუმცა აქ ჩანს ესეთი რაღაც დასასრული ჩანს, სიყვარულის დასასრული ჩანს. მაგრამ მოდით ვნახოთ, ოდესმე შეხვედრის პერსპექტივა თუ ჩანს. აბა ვნახოთ.
ოდესმე სიყვარულის პერსპექტივა თუ ჩანს. აქ ამოვიდა დედოფლის კვერთხები. სამწუხაროდ თქვენ ამ ქალბატონის, აი ამ მომხიბლელობის თუ აი ამ სიყვარულის ზეგავლენის ზეგავლენიდან გიჭირთ გამოსვლა. აბა მოდით ვნახოთ ახლა ჩვენ აქ. ეს რა ენერგიებთან გვაქვს ჩვენ საქმე? აი აქ ამ ურთიერთობაში რა არის ეს რა ენერგიებია? შენელება, თქვენი ცხოვრების შენელება ფაქტიურად, ფაქტიურად, ესე იგი, ნახეთ, ეს მოვლენა ძალიან მნიშვნელოვნად აფერხებს თქვენს ყოველდღიურ, აი რაღაც, აი ცხოვრებას. თითქოს ვეღარ მუშაობ, თითქოს ვეღარ ცხოვრობ, თითქოს საჭმელიც აღარ გინდა, თითქოს თავ საკუთარ თავზე ვეღარ ზრუნავთ. რაღაცა თქვენი ცხოვრება ემსგავსება რაღაც აი ამ გალიაში მომწყდეულ რაღაცა მტრედს, რომელსაც სურს კიდევ რაღაცა ის ბედნიერება, რაც ჰქონდა აი ამ ურთიერთობაში. ვნახოთ აბა როგორ აღწევთ თქვენ თავს ამ ყველაფერს. როგორ აღწევთ ამას ყველაფერს თავს თქვენ? Ну, ам ყველაფერს კი დააღწევთ თქვენ თავს და აგრძელებთ თქვენ ცხოვრებას და ყველაფერი. მაგრამ რა არის იცით? სწავლობთ კი აი ამ განსაცდელიდან, გაძლევთ თქვენ რაღაცას. უпростоრად თქვენ უნდა მიიღოთ აი ამ რაღაცა განსაცდელიდან რაღაც აი სათქვენოთ რაღაცა, რამაც უნდა მოახდინოს თქვენი სულიერი ზრდა. აქ არ ჩანს რომ თქვენ იზრდებოდეთ სულიერად, მენტალურად. არ ჩანს. მოდით აბა რა სწავლობთ თქვენ ამ განსაცდელიდან? თქვენ ამ განსაცდელიდან სწავლობთ იმას, რომ მარტო ესე იგი იძრგუნებით, რაღაც ემოციურად დეპრესიული ხდებით, დეპრესიული ხდებით და ნუ შეიძლება რა იცით, რა მოხდეს, როგორი გარდაქმნა მოხდეს თქვენში, რომ აი ამ რაღაცა სტრესმა, აი ამ სტრესმა, ამ სულიერმა სტრესმა რაღაცა დიდი გარდაქმნა მოახდინოს თქვენს მენტალურ მდგომარეობაში, სულიერ მდგომარეობაში და ალბათ მოახდენთ ხელოვნურად თქვენი თავის გამხიარულებას. რაღაცა გამოხვალთ, იცით, ხალხში გახვალთ, გაიხედავთ, გამოიხედავთ და თქვენთვის ეს იქნება რაღაც მისაღები, რაც მოხდა ეს სიტუაცია თქვენს ცხოვრებაში, ხო? მიიღებთ ამას, გესმით? მიიღებთ და გზას გაუხსნით სხვას, სხვას გაუხსნით გზას, რომ აი მობრძანდით ბედი, ასე ვთქვათ, ბედს გაუხსნით სხვას, კარებს გაუხსნით სხვა ქალბატონს. Ну, აქ შეიძლება ეს იყოს, ეს გაშლა იყოს ქალბატონისთვის, შეიძლება იყოს ეს მამაკაცისთვის, მაგრამ უფრო მე ვფიქრობ, რომ მამაკაცისთვის არის, იმიტომ რომ აქ ამოვიდა დასაწყისში აი ეს ქალბატონის რაღაცა ფანდები, ფანდი, რაღაც აი ესეთი აგრესიული, რაღაც თითქოს შურისმაძიებლური, რაღაც აი თითქოს რაღაცა გაგამწარაცავით, მაგრამ ეს ძალიან სერიოზული ის მოუვიდა, გადააჭარბა, ასე ვთქვათ, გადაამლაშა ამ თამაშს, რომანტიულ თამაშს, ასე ვთქვათ. თვითონაც დაზარალებული დარჩა და თქვენც დაგაზარალათ ემოციურად, რა თქმა უნდა. თქვენ გამოხვალთ მშვენივრად, კარგად, ჩანხართ აი აქ უკვე, ხიარულად ჩანხართ, თითქოს რაღაცა სილაღესაც იგრძნობთ, დადგება დრო, ერთჩვენიერ დღეს გათენდება და იგრძნობთ, რომ თქვენ ხართ თავისუფალი, თავისუფალი. მოდით აბა ვნახოთ, რა მოქონდა ამ პიროვნებას თქვენთვის. რა მოქონდა? ეს იყო ჩვეულებრივი ბორკილები. ეს იყო ჩვეულებრივი ბორკილები თქვენი. გესმით? თქვენ ძალიან კარგად გამოანთავისუფლეთ თქვენი თავი ამ პიროვნებისაგან. მინდა გითხრათ, ჩემო კარგო და სადარდებელი, არაფერი არ გაქვთ. ეს არის პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი. Ну, საუბრობთ ასეთ თემაზე. რას ფიქრობს თქვენთან შეხვედრასთან დაკავშირებით? რას ფიქრობს? ნაბიჯის გადმოთქმას, შეხვედრას, დარეკვას, დამესიჯებას, მოკლედ რას ფიქრობს ეს ადამიანი? რო აღარ რეკავს, აღარ ფიქრობს, აღარ დგავს ნაბიჯებს,
წავიდა, არ წავიდა, თუ რა შვება. აბა ვნახოთ. თქვენი ცხოვრებიდან. რას ფიქრობთ თქვენთან შეხვედრასთან დაკავშირებით? ნახოთ, აბა მეორე ვარიანტი. აბა ვნახოთ, რას ფიქრობს. და რა ენერგეტიკა ტრიალებს თქვენს ურთიერთობაში? რას ფიქრობს? გადასარევი კარტია. გადასარევი. უყვარხართ. ბედის ბორბალი, თქვენ დაგაკავშირებთ ისევ. ფიქრობს, ეს არის ჩვეულებრივი რომანტიული ცელქობა, რომ დროებით გაგერიდათ, დროებით არის წასული, ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა ჩემო კარგო და მას უნდა რომ თქვენ მოგენატროთ. აბა ვნახოთ რა ენერგიები ტრიალებს აი აქ. რა ენერგიები ტრიალებს? ძალიან ძალიან კარგი ენერგიები ტრიალებს და ცოტა აი აქ ჩანს რაღაც ისეთი ძალიან შენელებული რაღაც მთლემარე მდგომარეობა თქვენი მხრიდან, რაღაცას სწრაფად ვერ იაზრებთ. თითქოს ალღო არ გაქვთ, ან შეიძლება ბოლომდე კარგად არ იცნობთ, ან არენდობით ამ პიროვნებას, მისი გრძნობების არ გჯერათ, რაღაც აი ესეთი სიტუაციაც არის. აი ნახეთ თქვენი ინტუიცია, თქვენი ინტუიცია რას კარნახობთ? მინდა გითხრათ, რომ შეცდომას უშვებთ თქვენ. ამ პიროვნებას თქვენ მართლა გულით უყვარხართ, გულით უყვარხართ და სხვა მიმართულებით მიდიხართ. თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ, საით მიდიხარ ადამიანო, მოი გამოიხედე აქეთ, გამოიხედე, შეხედე ამ ქალბატონს, როგორ უყარხარ. ნახე, თავის გულს გიხსნის და ამ დროს თქვენ არა რაღაც და სულელურ ნაბიჯებს დგამთ. აი ნახეთ, სულელურ ნაბიჯებს. ერთი შეცდომა, მეორე შეცდომა. და ბოლოს დაფიქრდებით, კი ბატონო, მაგრამ გვიანი არ იყოს ეს თქვენი დაფიქრება. ბედის ბორბალი, კი ბატონო, აქაც ბედის ბორბალი ქალბატონთან ამოვიდა და თქვენთანაც ბედის ბორბალი ამოვიდა. თქვენ ხართ ერთმანეთის ბედი, ჩემი აზრით, ჩემი მოსაზრებით, ამ ტაროს ინფორმაციით, თქვენ ერთმანეთის ბედი ხართ. აი ესეთი ინფორმაცია იყო მეორე ვარიანტისთვის. გინდათ კიდევ რამე ვთქვა? Ну, რა ვიცი რა, აი მაგალითად პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების გაგრძელების. აბა ვნახოთ. კარგით, ვნახოთ აბა. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ვნახოთ აბა. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ну, სასწაული კარტები ამოდის. სასწაული კარტები ამოდის ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე, ყველგან სხვადასხვა განსხვავებულ დასტაშიც კი რაღაც ესეთი არკანები ამოვიდა. და აბა რა ენერგიები იტრიალებს ამ ურთიერთობაში? მომავალში რა ენერგიები იტრიალებს ამ ურთიერთობაში? აი ნახეთ. მთავარი არკანი, ბედნიერება, ბედნიერება, რაღაცა კულმინაცია ბედნიერების. თქვენი ერთად ყოფნა, მე მგონი აქ ეჭვი არ არის, რომ იქნებით ერთად. ძალიან ისეთი კარგი არკანები ამოვიდა. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს კარტები, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს თქვენთან თქვენს აი ამ ურთიერთობაში. აი აქედან შემიძლია ამოვარჩიო. აი ესენი. ეს არ გვინდა. და ეს. აი ნახეთ. ნახეთ რა პროგრამა შედგა. ვისაც გენიშნათ ახლა ეს ინფორმაცია, გადაუღეთ ფოტო, შეინახეთ რომ ამ ინფორმაციამ, ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში.
აი ესეთი იყო ჩემოკარგებო ორ ვარიანტად და გაიშალა თქვენთვის ორი ორნაირი დასტა ტაროს დასტა ერთი ჯეინ ოსტინის ტარო და მეორე ოშოძენ ტარო და ასე თემაზე ვისაუბრეთ. ესე იგი, რას ფიქრობს თქვენთან შეხვედრაზე? რას ფიქრობს თქვენთან შეხვედრაზე? მისი ნავიჯები, მისი ფიქრები, მისი გადაწყვეტილება, ესე იგი, რას გადაწყვეტს? მეორე ვარიანტი იყო ფანტასტიკური, მინდა გითხრათ. მართლა შეუდარებელი. ასე რომ შემოკარგებო გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. ერთი ტაროს მიმართ, მეორე ტაროს მიმართ. ოშოძენ ტარო და ჯეინ ოსტინის ტარო, ორივე საუკეთესო ტაროები, გაგიშალეთ შემოკარგებო და მოგაწოდეთ ინფორმაცია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწკაპეთ მოწონებაზე. ეს დალაიქება აუცილებელია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც, იქ არის მითითებული ის აპლიკაციები, რომელშიც მოხდება ჩვენი აი ეს ვიდეო ჩართვა. დათქმულ დროზე მე დაგირეკავთ ვიდეოს არით და ასეთნაირად მოხდება ჩვენი გასაუბრება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და რა თქმა უნდა დიდ მადლობას გეუბნებით ყველას, ვინც მისმინეთ, ვინც მიყურეთ და ვინც იყავით ჩემთან ერთად. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.